საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ სასირეთში გენერალ გიორგი მაზნიაშვილის სახლ მუზეუმს ესტუმრა. თავდაცვის უწყების ხელმძღვანელმა მუზეუმს საჩუქრად საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდის სიარაღები გადასცა. ირაკლი ღარიბაშვილმა მუზეუმში დაცული ექსპონატები დაათვალიერა და გენერლის ღვა წელსა და ქვეყნის წინაშე მის დამსახურებაზე ისაუბრა. ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ თითოეული სამხედრო მოსამსახურისთვის გენერალი მაზნიაშვილი სამაგალი თუა. საქართველოს ეროვნული გმირის გენერალ გიორგი მაზნიაშვილის სახლ-მუზეუმი 1990 წლიდან ფუნქციონირებს. სახლ-მუზეუმს სარეაბილიტაციო სამუშაოები ახლახანს ჩაუტარდა, კერძო შეიცვალა შენობის კარფანჯარა, აივანი და კიბის მოაჯირები. დღეს ჩვენ ვიმყოფებოდით გენერალი მაზნიაშვილის სახლ-მუზეუმში, მოვინახულეთ გენერლის სახლი, მისი მშობლიური კერა. ჩვენ სიმბოლურად თავისი ძალის მეთაურთან ერთად ჩვენ გადმოვეცით ექსპონატები, იმდროინდელი იარაღები ამ სახლ-მუზეუმს საჩუქრად ჩვენი სამინისტროსგან, ჩვენი სამინისტროს სახელით. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევი და აღვნიშნო, რომ გენერალი მაზნიაშვილი, როგორც არაერთი თავდადების და თავგანწერვის მაგალითი, ჩვენთვის ყველასთვის არის საამაყო ქართველი პირველ რიგში, საამაყო პატრიოტი, მხედართ მთავარი, რომელმაც უამრავი მაგალითი დაგვიტოვა ჩვენ ყველას, პირველ რიგში სამხედროებს. სახლ-მუზეუმს ჩაუტარდა რეაბილიტაცია,